მე მგონი მარტო დავრჩით, იცი? ხო, რაღაც ეგრე მოხდა, რომ. ხო, ეგრე მოხდა რა. დავლეოთ? არა, მადლობა. მაშინ ვიცეკოთ, კაი? არა, ცეკვაც არ მინდა, მადლობა. კაი. მაშინ შუქშა ვაქრობ და თბილად ჩაგეხუტები. რას იზამ? შუქშა ვაქრობ და თბილად ჩაგეხუტები. შენ ნორმალური ხარ? ხო არაფრენ ცოტას. რას ნიშნავს ჩამეხუტები? ვაფშე პირველად გხედავ და მერე რა, რავი, იქნებ ერთი ნახვა საკმარისია, რომ დაუვიწყარი ღამე გაჩუქ. ოპა! მე მგონი ცოტა რაღაცეები აგერ დაგერია, ხვდები? ანუ მე ვაფშე სხვა როჟა ვარ და მოდი პირდაპირ გეტყვი რა, რომ ანუ ჩემს და შენს შორის საერთოდ არაფერი არ მოხდება. დედას ვფიცავარ თუ რამე მოხდეს ჩემს და შენს შორის. რა არ მოხდება? რა არ მოხდება, გოგო, არ გადამრიო, გოგო, ჭკუიდან არ გადამიყვანო. თიკო, რატომ მეუბნები მაგას, თიკო, ასე პირდაპირ? მარი? ა, რატომ იკეთებ? აუ, აუ. ბაიცია ყვანილი გოგო როა მას გეტყვის, არაფერი მოხდებაო, მეტი რა უნდა დაგემართოს. მაგრამ მე ბავშვობიდან არ მაგ ბედი. სკოლაში გაკვეთილი როცა ვიცოდი, მაშინ არ მისაყენდა მასწავლებელი, ახლა რა ბედი უნდა მქონდეს. კაი, ანუ დატირალე არ. აუ, ეგ რა მითხარი, თიკო გული გასკდა, თიკო აღარ ვარ კაცი, თიკო. არა, ანუ მომისმინე დიტა, ანუ სატირალი არაფერი არ არის მაგაში რა. არის სასაცილო არის თიკო. ძალიან ცუდად. ანუ ნახე, ანუ სულ სხვანაირი გოგო გეგონე, მივხვდი რა და ნუ არ ვარ ეხა ეგ როჟა და აუ, აუ, აბა ტატუ რო გაქვს გოგო. ეგ მაინც არ დაგეხატა, რამხელა შეცდომაში შემიყვანე გოგო. აუ, ესენი მაინც არ მეყიდა რა, ნახე გოგო, 4 და 60 კარალიოკში მივეცი გოგო, რა იყო? როგორ მიდის საქმეები დება, ხომ მიდის საქმეები? ჰა? რა საქმეები მიდის ბიჭო, რა საქმეები მიდის, ვარაფერი არის ცუდასმა უარი მითხრა გოგო. რატო? ბამბანერკამ არ გაამართლა? არა. გახსენი ისე? ო. აი ტერცალი მომერა. გადი ბიჭო, ჩემი ნერვები არ მაქვს კიდე ისე და ცუდად ვარ, რაღა გამომართვი წადი. Che l'amor che tu lo sta perdendo. ნახე რა კაი ურთიერთობაში არიან ისინი თიკო. შენ რა იყო გოგო, რა იყო? მოდი ახლოს მაინც მოდი. თიკო, ჩემ თავს გაფიცებ თიკო და გულით საყვარელ ადამიანს გაფიცებ, გული თუ მატკინო დღეს თიკო. ანუ მართლა ძალიან დავიღალე უკვე ამ შენი რაღაცა უაზრო წუწუნების და ძალიან გთხოვ რა. რატომ იკეთებ თიკო ამას? რა დაგიშავე რა? კაი, გეხვეწები, ნუ წუწუნებ რა, ანუ უბრალოდ პირველად გნახე და ნუ პირველ ნახვაზე არ მინდა რომ ეხა რამე მოხდეს ჩვენ შორის და აბა მე რა ერთი ნახვა დამიჯდა 53 ლარი გოგო და ის ორი ნახვა 86 მიყენებ თიკო თუ რა გინდა გოგო შენ სულები ხო არ ხარ რაღაც ელემენტარული გთხოვე გოგო რა იყო? დავიღალე მართლა რა, აი ვაფშე სხვა ტიპი მეგონე, აი საერთოდ აი პირდაპირ გეტყვი რა, რომ აი თუ კი რამე ინტერესი მქონდა ოდნავ მაინც შენს მიმართ, ვაფშე ყველაფერს ხაზი გადაუსვი აი ამ შენი რა ხაზი გადაუსვი გოგო რა არის, რატო კიდე მაგას მიმატებ ზევიდან, რა დღე მაგ ესე დათარსული ხო არ ვარ, რა უბედურობა. ბიჭო რა? ჩემი ბრალია უეჭველი ახალ მთვარეზე არ უნდა მეთხოვა, მართლები იყვნენ ის ძველები, ბრძენი ხალხი იყვნენ ისინი. აუ გეხვეწ. რატომ მტკენ თიკო გულს? აუ ძალიან შევწუხდი უკვე და მე ხო შევწუხდი და მთელი სამეზობლო შეწუხდა უკვე რა და ძალიან რა შეწუხდა? მოდი ჯიგრულად გეტყვი რა რომ მეგობრებად დავრჩეთ რა ჯიგრულად. რა მეგობრ 16 ლარის პიჩენია ჭამი ახლა დავრჩეთ მეგობრებად. ცოტა ადრე მაინც გეტყვა თიკო. რატომ მტკენ გოგო გულს? ა მე მოგიკვდე დღევანდელ დღეს თუ არ გამახარო თიკო. მარი! ხო. რა ხდება? რას ვიზამ არაფერს არ ვშვები. ისე შამპანურმა გაამართლა? არა. არა? ისე გახსენი? კი. ა, ჩემ ძმას გახსენი? მე დამისხირე ეს ჭი. გადი ბიჭო, გადი შენი ნერვები არ მაქვს ისედაც ცუდად ვარ, წადი აქედან. გადი აქედან რა მეორეც. გადი აქედან. წადი ბიჭო, მოვშორდი აქედან, ცუდად ვარ თუ არ გითხარი ბიჭო. Che ვინ არის ეს? მოხდეთ რა. თიკო რა კაი სიტუაცია არის იქეთ. ჩემ თავს გაფიცებ გოგო რაღაცნაირად. დამიდექი გვერდში და არ დაგივიწყებ თიკო.